Mar Vista Entertainment-ի ծառմոգիտքենդ։ Baby Step Entertainment Incorporated-ի պրոդուկցիաս։ Չեմի Սանտա։ Ռոլեպշի Սեմերի Արմստրոնգի, Մեթյու Լորենսի, Բեդնիերի Շոբա։ Ռոլեպշի Ջուլի Բոուենի, Ջիմ Օհեարի, դը Սվելի։ Ամլեց մոգիմ զատեպ։ Կարգի։ Մայիկ Մաքսիմի սատամաշա։ Հատ կծ էր պասա։ Ես Մայիկ Մաքսիմի է, խետա։ Մարդլա։ Համագարի։ Սաշոբա ուտ խելազ է մետած սորետ ես մինդա։ Նախոտ, դու ձելիան բևրի արգիր դա շայի ձլեմա վիղիտատ։ Շեն արի դարդո դետա, սան տամաչուք էպս։ Սուրվի լեբի սի աշի չավ ձեր։ Է գարգամուքր չես։ Շոբա շենց խոմ ձալիան գիղվարս։ Ես ես ասե, զոստատ ասետի ծարմոմ մետ գինա, ակ բետի կագույխի մեպս, էչ մի արշեք է պարոս, իկնև վարսկլով է բիտան օրիցոտի չամոպրին դետա մումիս մինա, հո, գիսմեն, արխոմրով սերյո զոլատ սուլ օրիցոտիտ, ռա գինդա, գրիս ես ձալիան մարդի� Եգ ուգևցատ է, դա արձ էրտխել արգա ամարդլա, դրու ասխակ զաս դավատք է, ակա ուրոբի շեմխետ վարայք իկ գուլի կարգց մի գրծնովս։ Կարգիրո գործ գինդա, թու գադա կարգուլ պոտանքշի գինդա դրոյիս դա կարգվաշ են ինեպա, մագրամ Նիշնովիս պոտվաբ է ուլամը զսիա, մագրամ չոն գացիլ է բիտ մաղալի ռեզոլուցի իսկ ճերդաբոդա։ Շու ադղիսաս, GPM պոտո կատմում միկզամնի տա սաբոլո տարաղի դավ նիշնոտ, շու են երի է, կարգատ։ Լորի ուլսոն Լանչիս թույս ռամ է խոմարդակ եգմ է։ Արա։ Սոցիալուրի գվերդիս թույս ռաղասի դեպի մաքս։ Թուցին աղմ դեգի արխար լանչիս դրոսույ մուշավոտ, գազետիկ պատի ժեպս։ Նգի բտոնո դիդի սիամովնովիտ։ Բիզնես կոնպերենցիա, ամդենի տղույլի հասը ջիրուա, ու պրալոլ դրատոմ արաղի արետրում էրտմանեց խուտաբիտ, իմի տոմրում իսիտք միտ արխուտաբիտ, ռատոմ, ռատգան մի աչնիարում կոլեգաստա ռոմանիս գապմա արա պրոպեսիոնալ Ուկան ծարի էլի մագի դատգաս, ալբատ չեմի է։ Սեմի, Սեմի պրանգլինի։ Ջեն, Հոբինսի, սասի ամունուա, ադամիանուրի ինտերեսապիս ռեպորտի օրիվար։ Մե կրիմինալուրի ամբեպիս մոսա ձիեբլատ ամիխան ես ասերում, թուղծխել Ջիմ բիգարդիս մանքանա պարգինգի դանգադա իղանես, միզեզի ռոասի դոլարիս ոդենոբիս գադա ուղթելի ճարի մեպի իղա։ Այսեց ուպասո իստորիա, դանարչենի շենիցի։ Շերագացին էպս, Ռոբինս։ Արապերի սեր։ Չեմի գուերդեպիս Կարգի դղես աստավոլ է բիսխատրիտ գիտև սամ դղես մոգցեմ, մագրամ մեծ վեղար մի իղեպ, մխոլոտ սամի։ Գասըք է բիսար։ Սա աստրապոտ, սասիցած խլո սաց ովիմ ջիր դեպա։ Շեմո մի երտ դեպի։ Գի, ձամոդի, գաչ
ამ სტატიისთვის ოდნავი მოტივაციაც კი არ მაქვს. ჩვენ დროში შობა უკვე ერთ დიდ რეკლამას დაემსგავსა. ვერ შეგედავები, ბავშვებს მაინც უყვართ. მაგრამ მათ არაფრისთვის არ უწევთ გარჯა. შენი რედაქტორი საკმაოდ მოუთმენელია. ხო ვიცი. თუმცა სტატია გუშინ უნდა ჩამებარებინა. ურჩული უნდა გამოკვება. წუხვარი იმეც რომ გიცრუებთ ბიჭებო, მაგრამ წელს ანტა არ გვეყოლება. ბიუჯეტი არ ყოფნის. არა ბატონო, ვერ გამიგეთ თქვენ, არაფრის გადახდა არ მოგიწევთ პირიქით, აქეთ გადაგიხდით. მართლა? დიახ, სავაჭრო ცენტრი სანტას მოგების 50%-ს მიიღებს. ალბათ სანტას კოსტიუმში თქვენ იქნებით. არა, სანტა მე ვარ. მესმის რატომ აძღელავთ, მაგრამ მოდი ასე აგიხსნით. შეხედეთ, აქ იმ სავაჭრო ცენტრების სია, სადაც ბოლო 9 შობას მუშაობდით. კარგად გადახედეთ, თუ გნებავთ, შეგიძლიათ გადაურეკოთ კიდეც. და რას მიმალავთ? არა, არაფერს. არავით არის ფაროლი გადასახადი, ჩვენ უბრალოდ ბედნიერების გაზიარება გვიყვარს. დიახ, ჩვენ ასეთები ვართ, კარგი გამამხნეველი ბიჭები. ვისი შეიძლება ცოტა კლიშედ ჟღერს, მაგრამ ჩემთვის მთავარი სხვების გახარება და არაფული. არ ვიცი რატომ, მაგრამ თქვენი კარგი განწყობა გადმომედო. არ მინდა ბავშვები იმის გამო დაიჩაგრონ, რომ ნაკლებად მომგებიანი წელი გამოვიარეთ, ასე რომ კეთილი იყოს თქვენი ფეხი ბორდზე. მესმის, მადლობა სერ. დედიკა. პატარა. ან რა ხდება, სუზი? მაპატე, მაგრამ დაჟინებით მოითხოვა საშობაო დეკორაციების ამოლაგება. შეიძლება ახლავე მოვთოთ? გთხოვ. ახლა არა, მეგობარო, ძალიან დავიღალ. მოდი შაბათკვირისთვის გადავდოთ, კარგი? მაგას ცოტა ფრთხილად უნდა მოეპყრო. ძალიან ძველია. შეგვიძლია წელს ნამდვილი ნაძვის ხე დავდგათ? არა, რადგან ასეთ ყველა დავხარჯავთ ფულს და ხე ისე დასგვაქვს. გინახავთ ამავიწყდა. სანტასთვის სურვილების სიის ჩამოწერა უნდა დავასრულო. შობა კიდევ მეტად რომ უხაროდეს, ალბათ გული გაუსკდებოდა. საჩუქრად მაიკ მაქსიმის სათამაშო ფიგურა უნდა. ცვირფასო ეგ რამდენიმე კვირის წინ უნდა გეყიდა. ახლა სულ ამოყიდული იქნება. ხედა, შობის პრობლემა სწორედ ეს არის. ყველამ ერთ დიდ მარკეტინგულ ქსელად აქცია. შობა მხოლოდ საჩუქრები არა. შობა სიყვარულის და საყვარელი ადამიანების გამაერთიანებელი დღესასწაულია. შეიძლება იქ შენთვის, მაგრამ ჩემთვის შობა ჩემი გაქცეული ქმრის წყალობით ახალშობილ ბავშვთან ერთად მიტოვებასთან ასოცირდება. ხო, მაგრამ ვერაფერს მოუხერხებთ. მაგრამ მეგობარო, საკუთარი შვილის ხათრით უნდა გამხნევდე და გამხიარულდე. უკვე 6 წელი გავიდა. დრო ახალი ცხოვრება დაიწყო და შობის რიტმს აყვე. ეგ საკმაოდ მარტივია. რაღაც მოვიფიქრე. იქნებ ერკი სანტასთან წავიყვანოთ. ინტერნეტში ეწერა რომ ხვალ სავაჭრო ცენტრში ეყოლება სანტა. მივიყვანოთ და სურათი გადავაღებინოთ. ერიკს ძალიან გაუხარდება, არა? ეჭვიც არ შეგეპაროს. დედიკა, გისმენთ ძვირფასო. სანტა როგორ ახერხებს ამდენი საშობაო დავალების შესრულებას? ვიცი ერიკ, არც მე ვიცი. გონი სუპერ ძალები აქვს. ესე იგი, სანტა სუპერ გმირია? ხო, სრულიად ლოგიკურია. დიახ და ორცხობილები მაგიურ ენერგიას აძლევს. აა, რა თქმა უნდა. კარგი აბა, როგორ გამოვიყურები? წუნი არ დაგედება. კარგი, დროა დავიწყოთ. ქალბატონებო და ბატონებო, ბიჭუნებო და გოგონებო, თქვენს ყურადღებას ვითხოვ თუ შეიძლება. სულ მალე თქვენს წინაშე წარდგება სტუმარი ჩრდილოეთ პოლუსიდან. კაცი, რომელთან შეხვედრასაც ყველა ასე გამალებით ელით. თუ შეიძლება ყველა აპლოდისმენტებით შევეგებოთ სანტა კლაუს. მოგესალმებით. ყველას გილოცავთ შობას.
ყველას დიდ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის და სანტასთან სტუმრობისთვის. ერთი სული მაქვს ყველას ათითაოთ, მოგინახულოთ, შობას გილოცავთ. შობას გილოცავთ. პირველი შენ შეხვდები სანტას. მაგარია. მობრძანდით? შემოდი ბიჭუნა, შენ ალბათ ჯონი უნდა იყო. მოდი კალთაში ჩამიჯექი. აბა საშობაო ტრაქსორს მითხარი. კარგი, სამამდე ვითვლით და მერე გაიღიმეთ. ახლა კამერისკენ გამოიხედეთ. ერთი, ორი, გაიღიმეთ. სანტა კიდევ ერთი ახალგაზრდა ყმაწვილი. შობას გილოცავ, გამარჯობა მეგობარო. ეს არ მჭირდება, რადგან უკვე ვიცი, რაც გსურს საშობაოდ. მართლა? მოიცადე და ვფიქრდები. მაიკ მაქსიმის სათამაშო კაცუნა, ხომ მართალი ვარ? კი. მაშინ არ იღელვა გული კარგს მიგრძნობს, რადგან ნახე, რომ წელს კარგი ბიჭუნების სიაში ეწერე. ერიკ. ჩემი სახელი საიდან იცი? მე ხომ სანტა კლაუსი ვარ. არა. ჩემი სურვილების სიიდან ამოიკითხავდი. მაშინ გადავამოწმოთ. ესე იგი შენ, ჩემი, უნდა გერქვას. შენ შეეჭვი არასდროს უნდა შემპაროდა. არა უშავს მეგობარო, მიჩვეული ვარ. მთავარია რწმენა იქონია. მე კიდევ ერთი რაღაც მინდა. მაშინ მითხარი. იცი, დედაჩემ შობა არც თუ ისე ძალიან მოსწონს. მაგრამ მინდა რომ წელს ნამდვილი ნაძვის ხე გვედგას. დედა შენ შობა არ მოწონს? მაგრამ შენ ხომ მოგიყვანა აქ? დედი გვამბობს რომ ნამდვილი ხის ყიდვაში ფულს ტყუილად გადავყრით, რადგან ხელოვნური ხე უკვე გვაქვს. კარგი მეგობარო, ვეცდები რამე მოვიფიქრო შენ საშობაო ხეზე. აბა სურათისთვის მზად ვართ, გადავიღოთ. სურათი? 2-3. მოღოშული სახე, სულ ამას ვაკეთებთ ხოლმე. კარგი, ამჯერად ნამდვილი. იცოდე სამთვლაზე ძალიან დიდი ღიმილი მინდა. 1-2-3 ღიმილი. შენერია. ვიფიქრე იგივე საცლები ხომ არ? იცოდა რაც მინდოდა. იცოდა მაიკ მაქსიმი რომ ვისურვე. არა ჯენ, მოიცადე. დედიკოს პატარა საქმე გამოუჩნდა. ცოტა ხნით აქ დაველოდოთ. 2 წუთით გძალია? დიახ, რა თქმა უნდა. რიდა გეხმაროთ? კარგი იქნებოდა ჩემ შვილს იმ საჩუქარს არ შეპირებოდი, რომლის შოვნა შეუძლებელია. კარგი, აქ არ გვინდა. ისიც რა, მოდი 5-წუთიანი შესვენება ავიღოთ და თქვენ ცალკე დაილაპარაკეთ. კარგი. არიღელოთ გოგონებო და ბიჭუნებო, სანტა სულ მცირე შესვენებას აიღებს და მალე დაბრუნდება, კარგი? აკეთ. იმას შეხედე. ერიკ, ეს ის არ არის, რაც შენ გონია. სანტა ერთდროულად ყველგან ვერ იქნება, ამიტომ დამხმარები აიყვანა. ჩვილი ბავშვით ნუ მექცევით. შენივრად ვიცი აქ რაც ხდება. კარგი, მაშინ შენ ამიხსენი, ტვინიკოსო. როდესაც სანტა არ მუშაობს, ჩაულებრივ ადამიანად ასაღებს თავს. მართლა? ხო, როგორც სუპერმენი იქცევა ხოლმე, კლარკ კენტად. მაიკ მაქსიმიც ასე იქცევა. საერთოდ ყველა სუპერ გმირი ასეთია. ანუ სანტამ ხალხში გასარება წვერი გაიპარსა და მუშაობისას ყალბ წვერს ატარებს? ზუსტად. ეს მე როგორ ვერ მოვიფიქრე. დედა შენმა უკვე იცის გენიოსი რომ ეზრდება. მართლა ძალიან ზუხარ, თქვენი განაცხადება არ მინდოდა. უბრალოდ ვცდილობ შობის მხიარულება ყველას გადავდო. ბავშვებმა სადაც არ უნდა გაიხედონ, ყველგან რაღაც ექსტრავაგანტული სათამაშოს რეკლამას დაინახავენ, რომელიც აუცილებლად უნდა იყიდონ. სანამ მათი მშობლები იმით იჭყლეტენ ტვინს, თუ როგორ გადაიხადონ გადასახადები და შვილს ნორმალური შობა ახალი წელი აჩუქონ. ეს კი განსაკუთრებით რთულია ჩემნაირი მარტოხელა მშობლებისთვის. ამ სიტუაციაში ცუდი ძიაცმე უნდა ვიყო და მხარდამჭერიც, ამიტომ ცოტა დახმარება არ მაწყენდა. უბრალოდ არ მინდა შვილს გავოცრო იმედები.
მარა დამიჯერეთ, მას იმენდებს ვერ გაუცროთ. მას მხოლოდ ის უნდა, რომ თქვენ სხვების მსგავსად იხალისოთ. შობის დღესასწაულით. და რატომ გონიათ, რომ არ ვხალისობთ? გული მკარნახობს. უბრალოდ შინაგანად ვგრძნობ, რომ შობის დღესასწაული თქვენში რაღაც ძალიან ცუდ მოგონებებს აღვიწებს. ეს საიდან იცით? და გავიწყდათ. მე ხომ სანდა კლაუსი ვარ. სინამდვილეში კრისი მქვია. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა, ჯერ. ჩემი სახელი საიდან იცით? გამოვიცანი. ხო. ჩემი ბიჭი გეტყოდათ. დიახ, კარგი ბიჭუნა. მისით უნდა იამაყოთ. რა თქმა უნდა, ვამაყო. მადლობა, და ბოდიში შემოჭრისთვის. ასე არ უნდა გავღიზიანებულიყავი. არა, არა უშავს. დიდი ბიჭი ვარ და როგორმე გადავიდა. ჩემი აზრით ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ. ამ ბავშვებს ძალიან უყვარხართ და გაფასებენ ასე რომ. მშობლებსაც მოუწონვარ ხოლმე, როგორც წესი. სამართლიანია. მაშინ ბარი-ბარში ვართ. კარგი. ახლა ჩემ ტახტს უნდა დაუბრუნდე. მართალია, მეც უნდა წავიდე. კარგი. კარგი. შენიერი. ჯენ. რა მოხდა? არ გინდა მხიარულება შენზეც გადმოვიდეს? დღეს ხომ შობა? მეც გამხიარულდები. უგესწრავეთ. ბოდიში. შემაშინე. ეს გავიწყდებათ. მადლობა. უამაზესია. ძალიან კარგია. კარგი, მაშინ მე. მწავა. კარგი. მადლობა. კარგად. კარგად. გამარჯობა, დედიკა. გამარჯობა. გინდა ნაყინი? მაგარია. მოიცადე, იმედია ის ბუზღუნა დედიკო არ ჩაგივარდა გულში. კარგი რა? არა, არა, არა. შორიდან მესმოდა რასაც ამბობდა. ეკალი უიმედოა. აბა რა მოხდა? ყველაზე უცნაური რამ გადამხდა თავს. იმ იმედი შევედი, რომ ერთი კარგად გამოვლანძღავდი და მგონი მომეწონა. არა უშავ, სანტაზე უარესების ყოლია. და აქედან ისეთი პირი უჩანს, ცუდი ბიჭი არ უნდა იყოს. გაჩერდი. სერიოზულ კანდიდატს უნდა ეძებდე. კანდიდატებს შესაძლებლობებისთვის. დრო მხოლოდ ჩობის შუაღამემდე გაქვს. ეს დრო კი სწრაფად იწურება. ვიცი, ვიცი. მაშინ დროულად იმოქმედე. კრის, შენ ერთადერთი მემკვიდრე ხარ. შენ სანტა კლაუსის ვაჟი ხარ. ხომ გახსოვს? სხვათა შორის შენმა შვილმა სანტა წვერის გარეშე დაინახა. ღმერთო არა, დამშვიდდი. სანტასაც სხვა სუპერგმირები ვიტყავს ალტერ ეგო. მორჩა და დამთავრდა. კარგად მოგიფიქრებია. შეიძლება სულ ეს გავარ, მაგრამ არ ვარ. მაბავ ნახოთ. ხომ იცი რომ მამაშენი 60-მოთ ვერ შეასრულებს მოვალეობას კრის. მაშენი იმედი აქვს. ვიცი? ხომ არ გინდა რომ ისევ დააღალატო? ვიცი და არ მინდა. მაშინ დროა იჩქარო, რადგან თუ შენ სანტას მემკვიდრეობის გასაგრძელებლად შესაფერისი კანდიდატი ვერ იქნები. სხვა დაიკავებს მის ადგილს და ეს ნამდვილად არ გაწყობს. არა, რა თქმა უნდა, არა. ამიტომ გეუბნები, რომ დროა თამაშები სერიოზულად ითამაშა. ისეთი მარტივი არ არის, როგორც გონია. კარგი რა გრის. უბრალოდ ერთი მარტივი კავშირი უნდა დაამყარო დამატებითი ძალის მისაღებად, ან თავადაც ხომ იცი? თავდაჯერებულობისთვის, მოგლეთ რაც გინდა ის უწოდე. ნუ ხელავ, ჯეკ. წელს ყველაფერი სხვაგვარად იქნება. მართლა, გული მიგრძნობს. კარგი. მაიკ მაქსიმის სათამაშო ფიგურა. რიგში დარჩენილია 36 კანდიდატი. $400? ასეთი გაზრდილი ფასით, რომელი დებელი იყიდის ამას. საღამოსთვის რამე დაგეგმე? ისეთი არაფერი. ერიკთან ერთად ვუყურებ ფილმს. ერიკი? შენი სადილზე დაპატიჟება მინდოდა, მაგრამ გამოდის ფარხმალი უნდა დავყარო. ერიკი ჩემი 7 წლის შვილია. შვიდი? მერტო. და ახლა ვინ უვლის ერიკს? ჩემი მეზობელი სოზი.
ახლა ბედნიერი საათია. შეგიძლია სოზის დაურეკო და კიდევ ცოტა ხნით დარჩენაზე მოთაფლო. რომ სასმელზე დამეწვია? კარგი, მაგრამ დიდი ხნით ვერ მოვაწდე. რა თქმა უნდა. კარგი. და როგორც კი სენატორის ანგარიშების გადარიცხვები ჩავიგდა ხელში, ვიცოდი რომ გამოჭერილი ყავდა. სტატია გამოვაქვეყნეთ და ის ახლა 3-დან 5 წლამდე იხდის სასჯელს. ღმერთო, ალბათ როგორ ამაყობ შენი საქმით. ხო, სამწუხაროდ გაზეთი დახურეს. აქ ამიტომაც აღმოჩნდი. მეტნაკლებად. შენზე რას მეტყვი? რა გეგმები გაქვს? არ ვიცი. ჯერჯერობით ამ საშობაო და საახალწლო სამზადისების გამო იმდენი საქმე გამომიჩნდა, რომ უკვე ვეღარაუდი ვარ. ო, მესმის. რომ იცოდი ულამაზესი ღიმილი გაქვს. შენ 12-13 წელს უნდა გენახე. ისეთი ბრეკეტები მქონდა. ბოდიში. ეს 17 იყო. გონი უბრალოდ მადლობა უნდა მეთქვა. არაფრის. იცი, სასიამოვნოა, როცა ვიღაცასთან კავშირის დამყარებას ახერხებ. ხო. ნამდვილად. სასიამოვნო. მაგრამ ახლა სახლში უნდა გავიქცე. მესმის შენი, გეგმაც ასეთი იყო. კარგი. იქნებ შაბათს ერთად მივირთოთ ლანჩი, მაშინ ხომ მაინც გეცლება ცოტა ხნით. კარგი. შენი ერი გეგმა ჩანს. იქამდე კი ხვალ გნახავ სამსახურში. მაგარია. ახლა კი გაიქეცი, მე კპატიჟებ. მადლობა. სასიამოვნო საღამოს გისურვე. დაბალი ნოტი. იდეალურია. დედიკო, შენსავით, რატომ არ უყვარ შობა? უბრალოდ დედიკო ძალიან დაკავებულია ძვირფასო. მოდი ერთი სიმღერაც ვიმღეროთ. ოღონდ ახლა იხვები ვიღოთ. კარგი. გამარჯობა. დედიკო. გამარჯობა. პატარა, ღმერთო. მე უნდა გავიქცე. რამდენიმე მაღაზია დამრჩა შემოსავლელი. ძალიან დიდი მადლობა. გვიანობამდე რომ დარჩერ და ფრთხილად იყავი გარეთ სერიოზული ბრბო. ეგ მე არ მაწუხებს. სულ სხვა დღესასწაულო განწყობა. შენ როგორ ხარ მეგობარო? კარგად, მოკლედ რაღაცაზე ვფიქრობ. ფიქრობდი, აბა რას ფიქრობდი, ახალგაზრდა? ხომ იცი, ხელოვნური საშობაო ხე რომ გვაქვს. კი. მაგას სუნი არ აქვს. საშობაო ხის დაყნოსო გინდა? ხო. ისეთი შობის სუნი რომ ასდიოდეს. მაგრამ ძვირფასო, მაშინ მისი მანქანი სახურავზე შემოდება და წამოღება მოგვიწევს. ხო? ნამდვილი საშობაო ხე ძალიან დაბურძგნულია. ყველგან წიწვები სცვივა. მაგრამ ყალბსაც ხომ სცვივა ეს წიწვები? გთხოვ. ნახოთ. არის. გითხარი, ნახოთ მეთქი. ფიქრობ, სოციალურ გვერდზე წყობა უნდა განვახლოთ. არ სჯობს რომ ნიშნობების გამოცხადების სიახლეს სხვა გვერდზე გადავიტანოთ. ასე მკითხველებს მთელი გვერდის გადაკითხვა მოუწევთ. იცი რა? ძალიან ჭკვიანი ქალი ხარ, გერტრუდ. რეკლამების დამკვეთს ეს მოეწონება. თანახმა ვარ. მიხარია ჩემი შემოთავაზება რომ მიიღე მარტინ. და თუ გაამართლებს ყველაფერს, ჩემს თავზე მივიწერ. ფრენკლინ, დიახსერ? საჯარი მობილეთების სკანდალზე რა მოამზადე? არ ხუმრობდით? რა თქვი? ეს უდაოდ სერიოზულია. ცოტა მეტი დრო დამჭირდება. ვალისთვის. რობინს? დიახ, მარტინ. შენთვის ახალი რესურსი მაქვს. გისმენ. ჯონსონების ოჯახი. ადრე ხშირად გვიგვეთავდნენ რეკლამებს, მაგრამ რთული დრო გამოიარეს. ახლა ორი ბავშვი ჰყავთ და მთელი ოჯახი გადარეულია შობის დღესასწაულზე. გასაგები. ხო, საღამოს მათთან ერთად ისადილებ. ხო? კარგი რა. ჩვენ რამე სასიამოვნო ამბავი გვჭირდება. პრინტი გუდება. შმელზი კი ტირაჟზე იყიდება. სწორედ ასეთი ამბები გვინარჩუნებენ სამსახურს. გასაგები. ასე რომ მეტი სულისკვეთება იქონია ჯარისკაცმა და ამბავი თავად დაიწერება.
აქეთ დადგით. Კარგი, მოვედით. მან დიჯაკი მე თვითონ მოვა. არ გამოიხედა. კარგი, ტენგად მოაბიჯა. კიდევ ორი ნაბიჯი? ახლა შეიძლება მოვიხსნა. ჯერ არა. კარგი, რა დედა, რა სიურპრიზია ასეთი? მალე ნახა. იცოდე, არ გამოიჭყიდო. მითხარი რა მეუჩვეულო სუნი ხომ არ ქცემს? ნამდვილი შობის ხე. გამოიცანი. მაგარია, შენ ყველაზე კარგი დედიკო ხარ. ამდენი საშობაო ხე არასდროს მინახავს. ჯენ! მართლა შენ ისეთი? რა ისეთი? მოდებული ხარ ჩვენ ქალაქს. დღისით სანტა კლაუსი ღამით საშობაო ხეებით მოვაჭრე. სადღესასწაულო დღეებში ვცდილობ რა შეიძლება მეტი სამსახური ვიშოვნა. გასაგებია. სანტა? არა, არა მეგობარო. მე კრისი ვარ. სასიამოვნოა შენი გაცნობა. კრის კინგლი არა? მე ვერ გამასულელებ. ვიცი ვინც ხარ. ბუდეში გუშინ წერის გარეშე დაგინახა. არა. მე მაპატიეთ. არა უშავს, ნუ ხელა. შენი საიდუმლო ჩემთან დაცულია. ეს საიდუმლოა. ასე რომ არსად წამოხცდეთ. შენს გეხება. არის ბატონო სანდა. ერიკ, შენ მოსლას ველოდებოდი. ზუსტად შენთვის და დედა შენისთვის. იდეალური ხეა ვარჩია. მართლა? კი. აი ის. აქ არის. აბა რას ფიქრობ? მაგარია. მაგრამ საიდან იცოდი რომ მოვიდოდით? ბოლო წამს გადავწყვიტე. მას სურვილების სიაში ნამდვილი საშობაო ხე ჰქონდა მითითებული და შენც არ გინდოდა მისთვის გულის დაწყვეტა, ასე რომ მოემზადე. იდეალურია. მართლა მოგწონს? თან შეხედე რა აქვს? შენი სახელი დავაწერე. ჩემი სახელი აზერია. მართალია? შემიძლია სახლში მოგიტანოთ. არა, საჭირო არაა ჩვენ. კარგი. კარგი. ერთი პირობით. რა პირობით? ჩვენთან დარჩები და საშობა ორცხობილებზე დაგვეწევი. მე ვაცხობ. სანტა ორცხობილებისთვის და რძისთვის ჩვენ სახლში მოდის? დიდი სიამოვნებით. მადლობა მოწვევისთვის. მშვენიერია. მისამართ რაზე ჩაიწერთ? საჭირო არ არის. იცით სადაც ცხოვრავთ? არა, არა, ეგ მანიაკალური იქნებოდა. ნამდვილად. არა, ვიგულისხმე რომ ჩაწერა არ მჭირდება და ვიმახსოვრებ. მადლობა ღმერთს. კარგი, ფილმორის ქუჩის 135. 135. კარგი. კარგია. ძალიან კარგი. და რატომ არის კარგი? მე თუ ვერ ხვდები, ვიცოდი რომ ამაღამ აქ მოვიდოდა. შესაძლოა დამთხევა იყოს. არა, არა. ვიცოდი. შენც ხომ სწორედ ამას მასწავლედი კავშირის დამყარებაზე. ნამდვილი კავშირი, როცა ერთმანეთს ჩავხედეთ თვალებში, მაშინ ვიგრძენოთ. ჩემი აზრით, ამ ქალთან დროს კარგავ. არ ხომრობ. იმედია ცდები ჯერ. შობის გულისთვის მაინც მაქვს იმედი. მეც ასევე. სანტა! ერიკ მეგობარო, მზად ხარ ამ ლამაზ მანის მოსართავად, კი? გამარჯობა. გამარჯობა. ხედავ თავიდან ფეხებამდე ცხობაში ხარ გადაშვებული. ახლა დავიბან ხელს და დაგეხმარები. არა, იყოს, ამას ჩვენს მარტივად მივხედავთ. ხომ ასეა? ხა? ერთი თითის დაწესებაში იქნება მზად. კარგი. სად დავდგათ? აი აქ. იდეალური კუთხეა.
მადლობა, მეგობარა. არაფრის. აბა, დავიწყოთ. წვერს მიაქცია ყურადღება. ოდნა მარჯვნივ. კარგი. მგონი მზად არის. შენ რას ფიქრობ? იდეალურია. გეთახმები, იდეალურია. აბა. აქ როგორ მიდის საქმეები? გადასარევა, თითქმის დავასრულე. გარეთ რა ხდება? ყველაფერი კარგადაა, მინდა რომ გამოხვიდე და ნახო. კარგი. აბა? მზად არის? კარგი, მაშინ დავიწყოთ. სამ თვალზე, მზად ხარ? 1, 2, 3. გმართო. შობას გილოცავთ. ულამაზესია, მეგობარო. ეს სუნი თქვენს ქცემთ? ურთხობილები. ღმერთო ჩემო, მე მივხედავ შენაკ დარში და ერიკთან ერთად დატკბი განათებებით. ახლავე. ახლა უკვე ნამდვილი შობა. ნამდვილად. ესეც ასე. გმართო ჩემო, კრის. ორცხობილები. შესანიშნავად გამოიყურება, კრის. ვერ ვიჯერებ, რომ მართლა შენ გამოაცხე. ესენი მართლა შენ გამოაცხე? ხო, ისეთი არაფერია. არა, მართლა რთული საერთოდ არ იყო. თან შოკოლადიც გვაქვს, ზეფირებიც. მიყვარ ზეფირები. მაშინ კიდევ აიღე. თქვენი არ ვიცი, მე ძალიან მიყვარ ზეფირები. მე ძალიან მიყვარს. მაშინ კიდევ ერთს აიღებ. მადლობა. ინები? მადლობა. ეს ჩემია. კენწეროში ვარსკვლავი კინაღამ დაგოვიწყდა, მეგობრებო. მე ვიცი სადაც არის. ერთი წუთით გავალ თუ შეიძლება, კარგი? ახლავე დავბრუნდები. დაასრულე, ბუზღუნა დედიკოსგან უკვე შექმენი საშობაო ბარათი? არა, ჯერ არა, მაგრამ ხომ გეუბნებოდი, დრო არ იცდის. არაგრის, დროა გზა გავაგრძელო. არ შეგიძლია რომ უბრალოდ მენდო? ის ცოტა აღელვებულია. გული ადგინეს, ამას თვალნათლი ვხედავ. შობა მუდამ კასრად ექცეოდა. მას მე ვჭირდები, ჯეკ. ახლა ხანს დავაცხე საშობაო ორცხობილები. შენ ხომ ვერაფერს ამზადებ? როგორც ჩანს უკვე ვამზადეთ. ეს ნიშანია, ჯეკ. იმედია მხოლოდ ლამას სახეს არ ეკიდები. მენდე, ჯეკ. დამიჯერე. კარგი. ჩაიძინა. კარგია. დარწმუნებული ვარ, ახლა ჟელიბონების ცეკვა ესიზმრება. აქედან ნამდვილად არ უნდა იყო. არა. აბა. საიდან ხარ? ჩრდილოეთ კანადიდან. ჩრდილოეთ კანადიდან? კანადის ჩრდილოეთიდან. და შენ? მე აქ დავიბადე და აქ გავიზარდე. კარგი ქალაქია. 8 წლის წინ დაქორწინდი, ხომ? შენ საიდან იცი? უბრალოდ გამოვითვალე. ერიკი შვიდისა და მარტივად მიუმადე. ხო. გათხოვილი ვიყავი და როცა ერიკს ერთი წელი შეუსრულდა, უცერემონიოდ მიმატოვეს. გასაგებია. რას ვიზამთ? ზოგჯერ ყველაფერს ვერ მოაგვარებთ. ხომიცი თუ ხალხს წასვლა უნდა სჯობს. თავიდანვე გაუშვა. ისე, არ გინდა ხოლაც რომ მოვიდე და სახლი გარედან მოვთოთ? მე არ შემიძლია. ხოლმე გამოს ადგილობრივ ოჯახთან ვარ სადილზე დაბატიჟებული. გასაგებია. არა, ეს უბრალოდ კვლევისთვისაა, სტატიას წერ შობის სულზე. მართლა? კი. შესანიშნავია. იქნებ? მე დაგეხმარო. შემიძლია თან წამოყვე. როგორც სანტა კლაუსი, რა თქმა უნდა. იქნებ საშობაო სულისკვეთების გამაგრებაში დაგეხმაროთ. შენ ეგ ნამდვილად გამოგივა, მაგრამ საშობაო ხეები ხომ გაქვს გასაყიდი? რა სიზა? მაგას ჯეკიც მიხედავს. სერიოზული არაფერია. თანაც შენს გვერდით ყოფნა.
ძალიან სიამოვნებს. ეს პაემანი არ იქნება. არა. რადგან ეს ჩემი სამუშაოა. არა, რა თქმა უნდა, არა, ვიცი. მე კი პროფესიონალი ვარ. გასაგებია. ასე რომ ორი პროფესიონალი ვიმუშავებთ პროფესიონალურად. მართალი ხარ. ოკეი. კარგი. ოკეი. კარგი. კარგი. მე უნდა წავიდე. კარგი. მოკლედ. ხვალ საღამოს გნახავ. ხვალ საღამომდე. კარგი, და რომელ საათზე? აქ მოდი 6-ის ნახევარზე. გასაგებია. 6-ის ნახევარზე. 6-ის ნახევარი. ხო, მაგრამ მაიკ მაქსიმ ზეპსონი $140 და აუქციონის 60 წამში დასრულდება. მე 150-ს ბოლო 10 წამში დავდებ, რომ ვეღარავინ გადამასწროს. რომიცოდე სხვები სხვადასხვა სტრატეგიას მიმართავენ და მეორეც. სულ გაგიჟდი? $140-ს 20 დოლარიან სათამაშოში იხდი? ვიცი, სუზე, სიგიჟეთ ჟღერს, მაგრამ უკვე იმდენად ავიღალე, რომ მინდა ერთხელ და სამუდამოდ ვიყიდო. ასე რომ, თითები გადაიჯვარედინე. არა, სამწუხაროდ თქვენ დამარცხდით აუქციონში. მოგებულის ფსონი $475, ხედა? მეც ამას გეუბნებოდი. წლის ეს დრო უკვე ყელშია მომივიდა. საკმარისია. ჯენ გადამეტებულად ცდილობს სხვების გაბედნიერებას. აბა რა გავაკეთო? ყველა სულ ბედნიერებას მიჩიჩინებს ყურში და მეც? აღარ ვიცი. მარტო სული ვარ. ისა, უკაცრავად და მე ვინ ვარ? ბაყაყის ლაყუჩი? სხვა სახის სიმარტოფები გულისხმე. უკვე დამღალეს ამ მეოცნებე ბიჭებმა. სულ ღრუბლებში დაფრინავდნენ და ვერა და ვერ იზრდებიან. ვინმე კარგი კაცი მჭირდება, ვინც იცის, როგორ უნდა მოეპყრას ქალს. ამინ. მგონი ეს დავიმსახურე. რა თქმა უნდა დაიმსახურე. კეთილი იყო შენი ჩვენ კლუბში მოხვედრა. მოიცადე, შენ ხომ ყოველთვის დადიხარ პაემნებზე. პაემნებზე კი, მაგრამ საკურთხეველთან არა. ამ კვირაში მაინც. და რა გაწუხებს? შენი გულისთვის ორი კაცი იბრძვის. იმ ტიპსაც ხომ მოსწონხარ სამსახურიდან. სემი. სიმპათიურია, მაგრამ არ ვიცი, გრძნობა არ მიჩნდება. კრისი ნამდვილად კარგი ბიჭია. და მაგარ საშობა ორცხობილებს აცხობს. არა, საკმარისია. მომაშორე აქედა. მაგრამ ჩემ შულს კრისი სანტაგონია. კაცობრიობისთვის ბედნიერების მომტან კაცზე უარესად შეხვდება ქალი. არა, იმას გულისხმობ, რომ იქნებ ყველაფერი ძალიან კარგად წავიდეს და შემდეგ ძალიან ცუდა და ამის გამო ერიკი დაზარალდეს. თუ არ წდი, ვერასოდეს გაიგებ. ეს ლატარიას გავს. მოგებამდე არ უნდა დანებდე. უცნაურია. ჩემმა კოლეგა გერტრუდამ იგივე რამ ითხრა. მაშინ რამდენჯერ უნდა მოისმინო ერთი და იგივე. კარგი, კარგი, მაშინ გამარჯვებამდე არ დავნებდები. კარგი, ეს იქნება ჩემი ახალი დევიზი. ვაიმე, არა. სემი მოვიდა. დამავიწყდა ლანჩზე რომ დამპატიჟა და დავთანხმდი. შენი ახალი თანამშრომელი? ხო, მაგრამ შენ მითხარი რომ გამარჯვებამდე არ უნდა დავნებდე. ხო, მაგრამ ერთდროულად ორი რამის თამაში სახიფათოა. ჩვენც დაგვიტოვე, კაცები, ღმერთო. ღმერთო ჩემო. წმინდა ვაფროდიტე. ულამაზესია. თუ შენ არ მოგწონს, აქეთ გადმომიგდე. ჩემში ნამდვილად აღძრა გრძნობები. ჩუმად. მიდი გააღე, ჩუმად. გამარჯობა. გამარჯობა. მეგონა სახლში არიყავი. ბოდიში. არ გამაცნავ? დიახ, ეს სუზია, ჩემი მეზობელი. გამარჯობა, სუზი, მე სემი ვარ, სასიამოვნო. გამარჯობა. ბევრი რამ სმენია შენზე ახლო თანამშრომელო. არაფრის. სუზი ჩემი უძველესი მეგობარია, უბრალოდ ჩემი საუკეთესო მეგობარი. და ჩემი შვილის საყვარელი ძიძა. შვენიერია. ყველაფერში მაგარი ვარ. თუ ოდესმე მეგობარი ან ძიძა დაგჭირდება, გამაგებინე. ღმერთო, აქ მართლაც მეგობარი და ძიძა წერია. მართლა? არა, ვიხუმრე. კარგი, ეს უკვე უხერხულია. წადით და გახახუნდით. ხო, მართალი ხარ. თუმცა ამ სიტყვებს არ გამოვიყენებდი. კარგი. აბა თქვენ იცით, კარგად გაერთეთ. ოცნებებში. არც მკვლელობა, არც ძარცვა, არც დაყაჩაღება. ამ ძინარი ქალაქში კრიმინალურმა რეპორტიორმა რა უნდა გააკეთოს? და შენ კი რა ხდება?
მითხარი, როგორ მიდის საშობაო ჯადოქრობის ამბები? რამეს მიაგენი? სიმართლე გითხრა, კი. მართლა? კი. თავიდან დიდად არ მიტაცებდა, მაგრამ როცა მუშაობა დავიწყე, არ ვიცი, რაღაც შეიცვალა. სერიოზულად არ ხუმრობ. თითქოს ცხოვრება წინაკვირის შემდეგ ნაკლებად უფერულია. დამცინი? სულ ოდნა. აბა, კარგად გავერთეთ არა? კიდევ გავიდეთ ხოლმე? რატომაც არა. ოფისში გნახავ. ხო. კარგი. კარგი. რაღაც მიმართება, ჯეკ. რაღაც ახალი. რაღაც გასაოცარი. კარგი, ახლა თუ ჩებიდან წაიკითხე, რას ვამბობ. შენ ისეთი ქალი უნდა მოძებნო, რომელსაც შობა თავიდან ბოლომდე უყვარს. თავისი ჩრდილოეთ პოლუსით, ელფებით, ირმებით და წითელი ფერით. ვიცი, მაგრამ გრძნობ, რომ ჯენი ნელ-ნელა იწყებს შობის დღესასწაულის შეყვარებას და პარალელურად ჩემი ძალაც მატულობს. კარგი, მისმინე, თუ შენი ძალები მატულობს, ეს ძალიან კარგია. არ ვიცი, შეიძლება მართლაც ის არის ერთადერთი, მაგრამ მოსაზრებას სიტყვებზე უკეთ მოგმედებები გამოხატავს. არ გჯერა, რომ ჩემი ძალები იზარდება? სიმართლე გითხრა რა. კარგი, მაშინ ადექი. მოდი, რაღაც მინდა გაჩვენო. კარგი. აბა. ნახე, ბავშვებს ხომ ხედავ? მერე რა. შემიძლია გავარჩიო, რომელია კარგი ბავშვი და რომელი ცუდი. კარგი ერთი. ყველა კარგი ბავშვია. იმ ბიჭის გარდა მწვანე მაისური რომაცია. ცოტა ხანიც მოითმინე და ნახა. ბობი, დედა ჩემს ეტყვი. კარგი, ახლა კი უკვე ყურადღებით გისმენ. როგორც იქნა. კიდევ როდის უნდა ინახულო? ამაღა. ჩემი აზრი შევიცვალე, ეგრის. უკვე გეთანხმები. გამარჯობა, შემოდი. მალე მოემზადები. შესანიშნავად გამოიყურები. მადლობა. ერიკი სად არის? ახლა მეგობართან სადილობს და გვიან გადმოვიღან. კარგი, გასაგებია. აბა, ერთი. ეს ჩემი მეზობელია, სუზი. გამარჯობა, სუზი. გამარჯობა. ამ ყველაფრის მიღება მე ვარ, კრისი. ვიცი, ადრეს გნახე. ჯენმა სავაჭრო ცენტრში გვერდით რომ გაგიყვანა და დაგტოქსა. მეც ვიყავი. მადლობა რომ შეგვახსენე. ხო, ახლა გამახსენდა. ეს სახლი მართლა საშობაოდ გაგინათებია. მადლობა. შენი ნამცხრები კი ნამდვილად გოგონას кошმარია. თეძუებზე მაგნიტებით მომეწევდნენ. დიდი მადლობა. წუხარ. კარგი, მე ნივთებს ავიღებ და ჩამოვალ. კარგი. არაფერი შეგეშალოს. ხო, რა თქმა უნდა. წელს სანტასთვის მხოლოდ ეს სურვილი მაქვს. გასაგებია. წინას არ გაფრთხილებ. ჯონსონებს ახლა რთული დრო უდგათ. ხო, მამამ სამსახური დაკარგა. საიდან იცი? ლოგიკურია, მეტი რა უნდა იყოს. ჩემი რედაქტორი ამბობს, ახალწლო განწყობა აქვთ, მაგრამ მე ეჭება. აბა, ჩვენ ვიცით. მის რობინსი არა? უბრალოდ ჯენი დამიძახეთ. და სანტა. შაობას გილოცავთ. ეს ჩემი მეგობარი კრისია. ის პროფესიონალი სანტაა სავაჭრო ცენტრიდან. რას გეხარ, ჩემოდი, ჩემობზანდით. ქურთუკს გამოგართმევთ. კარგი. სანტა, სანტა მოვიდა. გამარჯობა. შაობას გილოცავთ. შენ სტელა უნდა იყო.
ჩემი სახელი საიდან იცი? მე ხომ სანტა ვარ, ყველა სახელი ვიცი. სანტა, კეთილი იყო შენი ფეხი. სულ რამდენიმე კერც ვასრულებ და იქამდე ჩამოსხედით და დაისვენეთ. მადლობა. დედიკო, სანტამ ჩემი სახელი იცოდა. საოცარია. არ გინდა სამზარეულში დამეხმარა? მინდა. წამოდი. დექსტერი, მართალია. როგორ სწრაფად გაზრდილ ხარ, მაგრამ შობის დადგომა მაინც გიხარია ხომ? დიახსენ, უბრალოდ დიახ სანტა. ეგ კარგია. დექსტერ, სტუმრებს სასმელი ხომ უნდა ჩამოუსხათ? ახლავე. მათი სახელები ხომ შენთვის არ მითხომს არა? გონი მითხარი. შენ ყველაზე მეტად რატომ გიყვარს შობა? საჩუქრების გამო. საჩუქრები. და შენ? მე საჩუქრები, მაგრამ ხე და სანთლებიც ძალიან მომწონს. ძელს ახალი დეკორაციები არ გვიყიდია, ყველაფერი ჩვენი ხელით გავაკეთეთ. ეგ კიდევ უფრო უკეთესია. ო, მე საკმაოდ დიდი ხანია ვარ მუშაობ, ამიტომ დღეს გადავწყვიტეთ საჩუქრების გარეშე ყოფილიყავით. ძალიან მწუხარ. არაუშავს. ეკლესიის ბანკისგან საკმაოდ ბევრი საკვები მივიღეთ. ბავშვებმა არაჩვეულებრივი მორთულობები ააწყეს. საბოლოოდ ერთმანეთი ყავს და ჯანმრთელები ვართ. მეტი რა უნდა გჭირდებოდეს? არაჩვეულებრივი დამოკიდებულება გაქვს ცხოვრებისადმი. მისმინეთ, ცხოვრებამ რა განსაცდელიც არ უნდა მოგივლინოთ. როდესაც შობა დგება, ყველაფერი ზუსტად თავის ადგილზე ჩდება. ღმერთო, არა. არა. აქ ყველაფერი რიგზია? გადაფარება დამავიწყდა. მგონი შემიძლია დაგეხმაროთ. მაგრამ ბოლომდე დაიწვა. სადელი ჩაიშალ. არა, არა. მის ჯონსონ არაფერი ჩაშლილა. ერთი იდეა მაქვს. მოდი თქვენ თქვენს ოჯახთან დაბრუნდით აქაურობა კი მე მომანდეთ. კარგი? არ ვიცი, აქ მეტი რა უნდა შეძლოთ. იქნებ საწებლით დავფაროთ. მე ეჭება რომელიმე საწებელმა გამოასწოროს ეს გერძი. უბრალოდ ერთი შანსი მომეცით. კარგით რა? სანდამ ყველაზე უკეთესის. აი, ასეთი სულისკვეთება მინდა. ნიბრზანდით და დამშვიდით. სადილი მალე იქნება? სანდამ დაჟინებით მოითხოვა საწებლის დამატება. შენიერია, ესე იგი შეგიძლია ჩამოჯდე და დამშვიდე. ხო. მისის ჯონსონ, შეგიძლია სამზარეულოში დამეხმაროთ? კი, მაგრამ როგორ? ეს შეუძლებელია. როგორ არა შესაძლებელია, რადგან თქვენ არაჩვეულებრივი მზარეული ხართ. ეს იდეალურია. ხო? სადილის დრო დადგა. მივირთვათ. კარგი. ძვირფასო დღეს საკუთარ თავსაც კი აჯობე. ეს მე. რა შესანიშნავი ინდაური მოამზადა რა? იქ რაღაც სასწაული მოახდინა. მინდეთ ვიცი, კრისტესი უპრესებით არის ავსე. კარგი, სანამ დავიწყებდით, ვინ იცის რამდენი ირემია სანტას მარხილში? ეგ მარტივია, 8? სწორი პასუხია. რუდოლფი ხომ ითვლება? კი, მაგრამ მხოლოდ ნისლიან ამინჩი. მე ძალიან მომშივდა. აბა, დავიწყოთ ჯამა. დავიწყოთ. ეს მომშივდა. აქ როგორ მიდის საქმე? კარგად? დახმარება ხომ არ გინდათ? რატომაც არა. მადლობა. მე გავამშრალებ. გადასარებია. მომაწოდეთ? მე და ჩემი ცოლი საქმეს ვინაწილებთ ხოლმე, როცა ის ამზადებს საჭმელს, მე ჯორჯელს ვარეცხავ. გზატკეცილის ბოლოს რომ საშობაო ხეების ფერმა, ხომ იცი? რა თქმა უნდა ვიცი. შობის წინ მუდამ გადატვირთული მუშაობა. დამატებითი მუშახელი არ გვაწყენდა. თუ რა თქმა უნდა გეცლებათ. რა თქმა უნდა მწალია. მართლა? კარგი ანაზღაურება. სრული მოგებით. თანაც ასეთ ადგილს ადრე თუ გვიან მენეჯერი მაინც დაშირდება.
ბიზნესის გაფართოებას ვაპირებთ. როდი შემიძლია დავიწყო? ხვალო რომ იყოს? არც კი ვიცი. არც კი ვიცი, მადლობა როგორ გადაგიხადოთ, საჭირო არ არის. ჯუჯელი გარეცხეთ? და თქვენმა მეგობარმა საშობაო ხეების ფერმაში სამუშაო ადგილი შემომთავაზა. მომიტევეთ, მაგრამ ჩემ ცოლს უნდა ვახარო. არიყავე ვალდებული. არა, მისნაირი მომუშავე ნამდვილად არ გვაწყენდა. მე ჯერაც ვერ ხვდები სამზარეულოში ის ჩადოქრობა როგორ დაატრიალეთ. შეგატყობინებთ, როდის გამოქვეყნდება თქვენი სტატია. არ გამოგვაპარეთ. კარგად, სანტა. შვიდობით, სტელა. კარგად გამიხარდა შენი გაცნობა. მეც გამიხარდა, დექსტერ. იქ საჩუქრებია. შობას გილოცავ და სასიამოვნო საღამოს გისურვებთ. კარგად. ანუ, არიცი ამდენი საშობაო საჩუქარი როგორ გაჩნდა ხესთან? იქნებ ცარიელი ყუთები იყო საშობაო დეკორაციისთვის. და მორიგი სასწაული ჩაიდინე სამზარეულოში და კაც სამსახური უშოვე. კარგი, მისმინე, სიმართლე ისაა, რომ ჯონსონების ოჯახმა დასვენება დაიმსახურა და ჩვენც ვაჩუქეთ ეს დასვენება. არ გრძნობ თავს კარგად? საოცარი ოჯახია, ერთმანეთი ძალიან უყვართ. ხო, ალბათ ასე. ალბათ? რა მოხდა? კარგი, რაჯენ. დამილაპარაკე, ეს განსაცდელს უფრო შეგიმსუბუქებს. უკვე იცი რომ დაქორწინებული ვიყავი და ყველაფერი საშინლად დასრულდა. დიახ. ეს ერიკის პირველ შობაზე მოხდა. ვერ ხვდები ასე რატომ იმბრაზდები? შემაცდინე და ჩემგან ბავშვი გააჩინე. ზედმეტი მოგდის. ცოლად რომ მოგიყვანე. ვფიქრობ საკმარისზე მეტი გავაკეთე. ჩვენ შორის ყველაფერი დასრულდა. ჩვენ შვილი ყავს, ბა. დავასრულეთ. როგორ შეგეძლო? ხომ იცი ჩემთვის რამდენს ნიშნავს? ეგ რაღაც სიმახინჯე იყო და მიხარია რომ გატყდა. ეს დედაჩემის ბოლო საჩუქარი იყო. გარდაცვალებამდე მაჩუქა. ძალიან წუხარ ჯენ. ნიშნულება არ აქვს. არა, როგორ არ აქვს? იცი, ერიკესთვის ყოველთვის მხოლოდ ის მინდოდა, რაც ჯონსონებს აქვთ. ხომ ხვდები? ორი მოსიყვარული მშობელი და დედმამიშვილი. რათა ვინმესთან თამაში შეძლოს. მე სწორედ ეს მინდა მისთვის და ჩემთვის. მესმის. მაგრამ ასეთ კიბელს აღარ გადავიდან. და ვერც ერიქს დავაკარგინებ მორიგ მშობელს. ჩვენ ერთმანეთი ყავს და ალბათ ეს უნდა ვიგმაროთ. ალბათ, ახლა გესმის. რატომ არ მეხატება შობა გულზე? კარგი. ახლა ისეთ რამეს გიტყვი, რისიც ყველაზე მეტად მჯერა. ვიცი რომ ცხოვრებაში ძალიან ცუდი დრო გამოგივლია. მაგრამ ამან ხელი არასდროს უნდა შეგიშალოს. იმ მაგიის გამოცდაში, რომელსაც ბედი მოგივლენს ცხოვრების გზაზე. თანაც მე მხოლოდ შენ არ მადარდებ. ერიკიც მიყვარს. მაგია არ არსებობს, გრის. არსებობს მხოლოდ ცხოვრება. არა, მაგია არსებობს. უბრალოდ ჯერ ვერ ხედავ მას. არ ვიცი რატომ, მაგრამ როდესაც ჩვენთან ახლოს ვარ, ამის დაჯერებას ვიწყებ. შეიძლება ხვალ შეგხვდე. უბრალოდ რაღაც მინდა რომ გაჩვენო. Yes. კარგი. Okay. კარგი. შეიძლება შობის მაგი არსებობდეს მათთვისაც, ვინც 12 წელს უკვე გადააბიჯა. ამის საჭობი მეც გამიჩნდა, მაგრამ გულის სიღრმეში ყველაზე მეტად იმ ბავშვური ხალისის და აღტაცების დაბრუნება მინდოდა, რომელსაც ბავშვობაში შობის მოახლოებისას განვიცდიდი. ჩემი მეგობრების და კოლეგების უმეტესობა შობის სეზონის გახსენებისას მუდამ ამფასებენ სიამოვნებით გატარებულ დროს. მაშინ რატომ შორდებით ამ დღესასწაულს ყოველ მომდევნო წელს თითო-თითო ნაბიჯით უკან? ეს ახალი ტიპი ვინ არის? ბატონი ჯონსონი, კარგი კაცია, მოგეწონება. მუშაობა არ ესარება და შვილებიც ყავს.
შვენიერია, მისი დახმარება არ გვაცხენდა. კარგი, მაგრამ თავარი მისია ომარდა გავიწოდა. არა, ჯეკ. მისმინე? ჩემსა და ჯენ შორის ყველაფერი უფრო და უფრო სერიოზულდება. მართლა? დეტალები მაინტერესებს თუ შეიძლება. კარგი, მოკლედ ჯონსონების სახლში ვარ და ქალბატონი ჯონსონი არაჩვეულებრივი ქალია, მაგრამ ინდაური საშინლად დაწვა. მე კი დამწვარის გადაკეთება შევძელი. რას ამბობ? ო, ეს ყველაფერი არ არის. შვილებისთვის საჩუქრებს ვერ ყიდულობდნენ. და მე? ის შევძელი, რაც მხოლოდ მამას გამოსდიოდა, გესმის? შენ? Yes. ო. საჩუქრები შევქმენი. გამოგივიდა. გამოგივიდა. ოჯახ, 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 ოჯახ. გამერდა. ვიცი, ასეთი რამ ჯერ არასდროს გამიკეთებია, მაგრამ საიდან ვიცით, რომ ეს ყველაფერი მისი დამსახურება? სრულიად მისი დამსახურებაა, ჯეკ. ის არის ჩემი ბედის წერა. გირჩევნი ამჯერად მაინც აღმოჩნდე მართალი კრის. მამა შენი ასე ცხოვრებას ვეღარ განაგრძობს. ვიცი და მართალი ვარ. ჯენთან შენც რომ გაგეტარებინა, ცოტა დრო. იმავე სიფიქრებდი. იქნებ ხვალ შევხდეთ. კარგი, ხვალშობის ღამეა. თუ ჯენი არ აღმოჩნდება ის ერთადერთი, ნამდვილი ზებნის დრო აღარ დაგჭირდება. მეტი დრო არც დაგჭირდება. მენდე. ისევ შენ მომიღებ ბოლოს. მწელ სურვილების სიაში მხოლოდ ერთი რამ იწერია, მაგრამ მეჭობა მივიღო. იქნებ მერმის გამიმართლოს. ბედი იმას გავუღიმებს, ვინც მოთმენა იცის. მაქსის სულელეს ნამდვილად ვიღაც მხატვარი მოიგონებდა. მეგობრებო, თუ შეიძლება თქვენს ყურადღებას ვითხოვ. ალბათ ყველა მიცით, რომ წელიწადნახევრის წინ დავკარგე მეუღლე, არ დაგიმალავთ ამის გადატანა. ძალიან გამიჭირდა. მუდამ ვიცოდებდი საკუთარ თავს და მაშინ გადავწყვიტე, რომ ჩემი შემდეგი შობა ბედნიერებით იქნებოდა სავსე. როდესაც ჩემი გული კვლავ შევაღე სიყვარულისთვის, ერთი უმშვენიერესი ქალბატონი სრულიად სხვაგვარად დავინახე. რა მოხდა? უმაკიაჟოდ შემნიშნა? არა, ჩემო ძვირფასა. როგორც გიყვებოდით, გერტრუდი უკვე 30 წელია ჩვენი გაზეთის სოციალურ გვერდს განაგებს. და მინდა ეს შემთხვევა გამოვიყენო და გაცნობოთ, რომ ბოლო 8 თვის განმავლობაში ის ჩემი გულის საიდუმლო პატრონიც იყო. რას ამბობთ? ღმერთო, ზოგიერთს მართლა გაოცებული სახე ჰქონდა. არა და მეგონა, რომ საიდუმლო საშილად ვინახავდით. და ახლა რაც არ უნდა ვთქვა, ეს არავინ იცის, შენი ჩათვლით. ასე რომ დროულად გადავალ. გერტრუდ, გამონყვები ცოლად. დიახ, ეჭვიც არ შეგეპაროს. ოჩახ, გილოცავთ. აი ასე. კარგი, ახლა შეგვიძლია პონში დავთქვეთ. რობინს? დიახ, მარტინ. ვაღიარებ. ნამდვილად გამაოცე. როგორ? შენი სტატია ჩობის სულზე. გასაოცარი რა იყო? ძალიან ოპტიმისტური და იმედით სავსე იყო. შენ ნამდვილად არ გავდა. მადლობა. არ ვიცი, ალბათ სანტამ გამგრა კბილი. მომეწონა. შენ საიდუმლოს არ გამიმხე? რას გულისხმობ? ბოლოს რომ ვისაუბრეთ, წერლის კრიზისი გქონდა. როგორ გადალახე? არ ვიცი, უბრალოდ შეწინააღმდეგება შევწყვიტე და გაამართლა. შეწინააღმდეგება რასთან? როდესაც შობის სულზე გიწევს რამის დაწერას, ჯობს და იჯერო მისი. მაგრამ ჟურნალისტები ხომ ობიექტური დამკვირვებლები უნდა ვიყოთ. ყოველ პროექტს სხვადასხვა კუთხიდან უნდა შეხედო. ჯერაც ვერ ამოგიცანი. შენთვის ასეთია მოუცნობი, რატომ არ? არასდროს გიფიქრია, რომ ადამიანის ინტერესებზე უფრო სერიოზული რამ დაგეწერა. შენ ჭკვიანი, მიხვედრილი და მიმზიდველი ხარ. ყველაფერს მიაღწევ, რასაც კი დაისახა. მაგალითად? მაგალითად შეგიძლია ავღანეთში ქალთა უფლებებზე გააშუქო სიახლეები, ან შვეიცარიაში ფინანსურ კრიზისზე. შეგიძლია ქვეყნის მთავარ არხებზე წაიყვანო საინფორმაციო და რამე მნიშვნელოვანი გააკეთო. და ეს ყველაფერი უმნიშვნელოა? არა, მაპატიე. ცუდად გამომივიდა.
ის ვიგულისხმე რომ თუ ოდეს მე უფრო ფართო მასშტაბიან ამბავზე მოგინდება მუშაობა, შემიძლია საგამომძიებლო ჟურნალისტიკას გაგაცნო. ჩვენ მოგეწონება და ჩვენგან მაგარი გუნდი გამოვა. ამ ქალაც თავზე დავიმხობთ. აღიარებ მათ სტურად ჟღერს. არაფერს გაძალებ. როცა მზად იქნები, მაშინ იმოქმედე. კარგი. მადლობა. მადლობა. Suzy, დღეს შობის ღამეა. ვიცი, მეც ისეთი გახარებული ვარ. კარგი. მადლობა, Suzy. ახლა წავიყვან და დავაძან, სანამ გავალ. კარგი, კარგი. ღამემშვიდობის. ღამემშვიდობის. სანტა გზაშია. არის. თუ სანტა შენთან ერთად მოდის, მაშინ ხვებს როგორ დაურიგებს სათამაშოებს? ისე პატარა. სანტა საჩუქრების დარიგებას იქამდე არ იწყებს, სანამ ყველა ბავშვი არ დაიძინებს. დანაჩვენი სადაც მალე მოვალთ. ძვირფასო. რაღაც მინდოდა მეკითხა. რა მოხდა? რა მოხდება სანტა მაიკ მაქსიმი რომ ვერ მოგიტანოს? მაგრამ ამაღამ ერთ ხომ მომიტანს და მპირდა. ვიცი, მაგრამ იქნებ ყველასთვის საკმარისი სათამაშო არ კონდეს. ანუ შეიძლება სხვა ბავშვმა ვერ მიიღოს? ხო, დაახლოებით. მაშინ ალბათ სხვა რამეს მომიტანს. ხო, რა თქმა უნდა, რამეს მოგიტანს. კარგი. კრის. შემოდი. მადლობა. ჩვენი ბოლო შეხვედრის შემდეგ დიდი წონა დაგიგდია. მართლა? ხო, და უფრო საყვარელი გახდი. ჯენი ზემოთა, ერიქსა ძინებს და მალე ჩამოვა, ასე რომ დაელოდე. კარგი. სადმე ჩამოჯექი. გასაგებია. შეიძლება სანტამ დამაფარო საბანი? როცა მოვა ვკითხავ. ძილინებისა ძვირფასო. ძილინებისა. მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. გამარჯობა. ერიქს უნდა და რომ შენ დაგეფარებინა საბანი. გამარჯობა სანტა. გამარჯობა მეგობარო. კარგი. დიდი სიამოვნებით. მშვენიერია, მე ძავალჩანთა ჩავალაგებ და კართან დაგელოდები. რამე თბილი წამოიღე. ისეთ ადგილას მივდივართ რომ ცოტა ეციება. კარგი, ღამემშვიდობისა პატარა. მიყვარხარ. მეც მიყვარხარ დედიკა. მეგობარო. შობას გილოცა. შენს გილოცა? არა, დასაზინებლად მზადხა. კი, მაგრამ სანტა, შეიძლება საშობაოდ კიდევ ერთი რაღაც გთხოვა? თუ გვეგვიანი არ არის? არა, გვიანი არ უნდა იყოს. რა გსურს? იცი, მე ძალიან მინდა რომ Yes. გისმენ? დედიკო გაბედნიერდეს. გგონია რომ დედაშენი ბედნიერი არ არის? არ ვიცი, უბრალოდ მითხარი მეგობარო. მამა ჩემა იქამდე მიგვატოვა, სანამ დავიმახსოვრებდი. ო, ვიცი. ვიცი. დედიკო კი ზოგჯერ ძალიან მარტოსულია. ხო, მაგრამ შენ ხომ მის გვერდით ხარ? ისევე როგორც სუზი, მისი მეგობრები და თანამშრომლები. ხო, მაგრამ მე მინდა რომ ხომ ხდები. გინდა რომ კაცი შეუყვარდეს? ხო. და შენ მუდამ გვახარებ. ვეცდები რამე მოახერხო. კარგი. აბა. სადმე მივდივართ? ეს სიურპრიზია. მართლა? იცი, მაინც მოგიწევს თქმა. საჭესთან მე ვარ. ხო, ვიცი, მე კი შენი თანაპილოტი ვარ და გზას მიგასწავლი. კარგი. ვაქ წლები არ ყოფილვარ. გრის. ბავშვობაში მუდამ თოვლით მოფენილ შობას ნატრობდი. აკი, რა თქმა უნდა, თოვლი არ მოდის, მაგრამ ეს ყველაზე საუკეთესო ალტერნატივა იყო. ძალიან მიყვარდა აქ მოსვლა ყოველი შობის ღამეს. ეს საიდან იცოდი? ალბათ გამოვიცანი. წამოდი, ვისრიალოთ.
ვერ ვიჯერება, გაურობა საერთოდ არ შეცვლილა. სწორედ ამიტომ შობა ჯადოსნური დღესასწაული. ისევ არ გჯერა არა? იცი უკვე აღარ ვიცი რისი მჯერა და რისი არა. შობამ ხომ ერთმანეთ შეგვახვედრა. კი. და მიმოიხედე შობის სული რას ასწაულებს ატრიალებს ჩვენს გარშემო. კარგი. იმ ახალგაზრდა წვილს ხედა. კი. იმ ყმა წვილს ჯიბეში ბეჭედი უდევს. სულ მალე ის დაიჩოქებს და გოგონას ხელს თხოვს. შენ იქ საიდან უნდა იცოდე? კარგი ვიცი, შენი წინათ გრძნობა სასწაულებრივად გამართლებულია, მაგრამ მედიუმი ხომ არ ხარ, არა? თუ ხარ? მე სანტაშვილი ვარ. იცი რა, მაგას უფრო დავიჯერებდი. მაგამდე არასოდეს მინახავს ზორდას რულ კაცს, ასე უყვარდა შობა. მისმინე ჯენ. ამაღამ ჩრდილოეთ პოლუსზე ბრუნდები და მინდა რომ შენ წამომყვე. თანაც ისეთი კარგი უმორი გაქვს, ზორდას მიყვარ შენში. უფრო სწორად, მგონი მიყვარდები. ჯენ, მეც მიყვარხარ. სწორედ ამის თქმას ვცდილობდი. მე შენს მიყვარხარ და ერიკიც. მინდა რომ ორივე წამომყვეთ, რომ დაინახოთ თუ რისთვის შემამზადეთ. შენი წყალობით მზად ვარ მამაჩემის საქმე გადმოვიბარო და სანდა გახდე რომ შობის სულის კვეთება არასდროს ჩაქრეს. ალბათ პოლუსზე ზედმეტად მარტო სული ვიყავი, მაგრამ ბევრს კითხულობდი და უფრო მეტ დროს ელფებთან ერთად მუშაობდი ქარხანაში. და მამაჩემა სანდამ ყველაფერი მასწავლა სხვადასხვა ხალხის გამორჩეულ საშობაო ტრადიციებზე. ჯენ, რომ კარგად ხარ? მე იცი, ცოტა შეუძლოდ ვარ. რამე ხომ არ მოგიტანო? გინდა წავიდეთ? კი. მგონი ჯობს წავიდე. სუზე ისე და წერ დარჩება დიდხანს. რა გჭირს ჯენ, რა მოხდა? ღმერთო, ისევ იგივე გავაკეთე. ისევ იმ კაცზე დავხარჯე დრო, რომელიც ბავშვობაშია ჩარჩენილი და თავი წყეულის სანტა კლაუსის შვილი გონია. ასეთი რა ჭირი მჭირს? სულ ასე რატომ ემართება? შენ გიჟი ხარ და თაღლითი. არა ჯენ, ეს სიმართლეა. ნუ თუ ვერ ხედავ ამას. ერიკს რა უნდა ვუთხრა? სიმართლე. ჯენ? ჯენ? რატომ არ გჯერა ჩემი? როგორც იქნა ნორმალურად გავიცნობ. იმედია მართლა ყველაფერი ისეა, როგორც შენ მაიმედებდი. ჩავფლავდი. ის ჩემი ერთადერთი შანსი იყო და ყველაფერი გავაფუჭე. კარგი, არა უშავს რამეს მოვიფიქრებთ. ქვეყანა არ დაიქცევა. გისმენთ? გამარჯობა. ჯენი ვარ. გამარჯობა. რამე მოხდა? იცი, უნდა ვილაპარაკოთ. სერიოზული ტონი გაქვს. ხო, ვიცი, ახლა გვიანია, თანაც შობის ღამეა, მაგრამ შეგიძლია მოიცალო და დასალებზე დამეწვია? მირჩევნია ეს პირისპირ გითხრა. კარგი. ისევ იქ შევხდეთ 15 წუთში მოვალ. კარგი. მეც გზაში ვარ. აბა. რატომ დამიბარე? მოკლედ.
მარტო ხელა მშობლად ყოფნა მარტივი საქმე არა. მამა შენში ვაფასებ. მადლობა. და მე ძალიან ვამაყობ ჩემი შვილით და იმითაც თუ როგორ აღზარდე აქამდე მარტო. და რა შეეხება ჩემ პირად ცხოვრებას, თუ სწორად ამას მოვნახავ, მინდა რომ მეც მყავდეს გვერდით პარტნიორი. გეთანხმები, შენ ამას იმსახურებ. კარგი, მაგრამ ერთი პრობლემა. როდესაც ვინმე სხდები მხოლოდ ჩემ თავზე, ვერ ვიფიქრებ. პარალელურად ისიც უნდა გავითვალისწინო, თუ რამდენად შესაფერისი ადამიანი იქნება ჩემი შვილისთვის. რა თქმა უნდა, თუ სერიოზულ ურთიერთობას ეძებ, ეგეც უნდა გაითვალისწინო. აუცილებლად. მაგრამ იმედი მაქვს შენ ჩემსა და შენს ურთიერთობაზე არ ფიქრობდი ამის განხილვას. აღარ ვიცი რა ვფიქრო. სწორედ ამიტომ გთხოვი აქ მოსვლა. ჯენ, შენ საოცარი ქალი ხარ. უბრალოდ მე არ ვარ მზად სერიოზული ურთიერთობისთვის. ასეთი ტიპი არ ვარ. მადლობა გულწრფელობისთვის. ან იქნებ ყველაფერი ისე დავტოვოთ, როგორც არის, ყოველგვარი პასუხის მგებლობების გარეშე. არა, ეს საკმარისი არა. მე რაღაც უფრო მეც ვეძებ. არ წახვიდეთ, ხო? არ წახვიდე. შობას გილოცავსე. ჯენ. გამარჯობა, ჯენ, როგორი მშვენიერი სტატია დაგიწერია. პაიმენმა როგორ ჩაიარა? რა მოხდა ძვირფასო? ის არ არის ჩემი ბედისწერა, ისევე როგორც ცემი. კრის გულის ხმა? უნდა რომ ჩრდილოეთ პოლოსზე გავყვეთ. ვერაფერი გავიგე. მას მე და ერიკი ვუყვარვართ. და უნდა რომ ის სახლში გავყვეთ ჩრდილოეთ პოლოსზე. ფიქრობს რომ სანტამ, მამამისი და ალბათ ელფებიც და მისის კლაუსიც, სავარაუდოდ ირმებიც ნამდვილები არიან. უბრალოდ ხუმრობს, ასეთი სულელური იუმორი აქვს. არა, არ ხუმრობს, გიჟია. არა, მას მეცხომ შევხდი, გიჟი არა ამინდე, კარგად ვიცნობ გიჟ და შეშლილ ადამიანებს. ეს მის თვალებში დავინახე, საკუთარი ნათქვამი თითოეული სიტყვის ჯეროდა. ვერ ვიჯერებ რომ ეს ჩავიდინე. რას გულისხმობ, რა ჩაიდინე? შემიყვარდა სუზი. მართლა მეგონა რომ ასაც შეუყვარდებოდი და ჩემი შვილის მამა გახდებოდა. ყველაფერი გავაფუჭე. ერთი უბრალო ლამაზი შობის მოწყობა მინდოდა ამ პატარა ბიჭუნასთვის. ახლა რომ წინავს, მაგრამ ჩემ გამო შობა მასაც დაამწუხრებს. ერიკს რა უნდა უთხრა, როცა კრის ვეღარ ნახავს? ძვირფასო, და მაიკ მაქსიმის სათამაშოც კი არ მაქვს. უვარგისი დედა ვარ. არა, არა, ასე არა. ცუდი დედა არ ხარ. უბრალოდ მინდა დავიცინო. ხომ კარგად იქნები. ვალდებული ვარ კარგად ვიღო. ერიკის გულისთვის. ხალხო მშობა. მართალია. და პირობას გაძლევ, ხვალდილი თავს უკეთ იგრძნობ. ახლა უნდა წავიდე. კარგი. მაგრამ ხვალ გნახავ, შევთანხმდით? კარგი. ოლა პრესტის ძალიან დიდი მადლობა, არც კი ვიცი შენ გარეშე რას ვიზამდი. არც მე. რადგან ძალიან მაგარი ვარ. შეხედე, ღიმილი შემოგებარა. ესე იგი, კარგად იქნები. შობას გილოცავ. შობას გილოცავ. ერიკ? აი სად ყოფილხარ? გვისმენდი? შემთხვევით. რატომ არ გჯერა რომ კრისი ნამდვილი სანტა? ძვირფასო. კრისი დიდებული სანტა.
Ვიცი, რომ ძალიან მოგწონს. მართლა მომწონს. მაგრამ... კრისი უბრალოდ ცხვებს აჩვენებს თავს სანტად, რათა ხალხი გააბედნიეროს. ამას იმიტომ აკეთებს, რომ ნამდვილი სანტა არავის უნახავს. და იცი რატომ? მაშინ გსტუმრობს, როცა გძინავს და იქამდე მიდის, სანამ გაიღვიძებ. და რა მოხდება, თუ მთელი ღამე არ დაიძინებ? აღარ მოვა. მართალია. მაშინ? კრისი, როგორ უნდა იყოს ნამდვილი სანტა? მე მჯერა მისი დედიკო. ვერ ვიჯერებ, იგივე შეცდომა დავუშვი. იქნებ უბრალოდ უხეირო ვარ. შუა ღამემდე ჯერ კიდევ 9:30 საათია დარჩენილი. ვინ იცის, იქნებ სასწაულიც მოხდეს. მასთან სიახლოვე ვიგრძენი, ჯეკ. ეს საოცარი იყო. მის გვერდით ვარ. მაშინ ძალას გვრძნობ, სულიერ სიმშვიდეს, აღტაცებას და სიყვარულს ერთდროულად. მამა შენმა გითხრა, რომ შენი თანასწორის პოვნისას ზუსტად მაგას იგრძნობდი. მან შეცვალა. შენ შეიცვალე. ორივემ ერთმანეთი შეცვალე და გააძლიერეთ. რამე უნდა იყონო, კრის? გამოიყენე შენი მაგია, შობა სჭირდები, კრის. ჯენს სჭირდები. დედიკო, იქ რა არის? არ ვიცი, სანტა ჯერ არ მოსულა ძვირფასო. საჩუქარია, ხედავ? ეს რა არის? ჩემთვისა, შეიძლება გავხსნა, ძალიან გთხო. რა თქმა უნდა. არის. მაიკ მაქსიმის სათამაშო. ხომ გითხარი, რომ სანტა მომიტანდა? ძვირფასო. არის. აქ კიდევ ერთი ყუთია. და შენი სახელი აწერია. თუმეთა ჩემო. წარმოუდგენელია. წამოდი, უნდა წავიდეთ. სად მიდივართ? ახლა შობის ღამეა. სად მიდივართ? ფეხსაცმლები ჩაიცი. ქურთუკს მე წამოვიღებ, გასაღებიდან მაქვს. მზად ხარ პატარა კაცო? დედიკო, უბრალოდ მითხარი, სად მიდივართ? კარგი, კარგი. სანდან სანახავად მიმდივართ. მაგარია. ეს სუზია. ძვირფასო, ამ შუაღამე სად მიდიხართ? ჩრდილოეთ პოლუსზე. რა? და ეს გამომართვი სანამ დამიწყებია. შენი საშობაო საჩუქარია. ბედნიერებას გისურვებ. კარგი. მშვიდობით, სუზი. მშვიდობით, სუზი. მომენატრები. კარგად. სემ ფრენკლინი? სემი! ახალი თანამშრომელი. თითქმის უკვე შუაღამეა. მეგობა რომ გონი, სასწაულის დროს გავიდა. რაც შემეძლო, უკვე გავაკეთე. თუ ამაზეც არ მიპასუხა, ალბათ ერთმანეთისთვის არ ვართ შექმნილები. არა, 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 წითელი არ მიდა, მწვანე. დროზე მწვანე. ასე სწრაფად როგორ გადავიდა? მწვანია, დედა, დროზე წავიდეთ. კარგი, ახლავე.
წამოდი დედიკო, უნდა ვიჩქაროთ. და გოგიანდა. უკვე წავიდნენ. ძალიან მწუხარ პატარა. დედა? იქ ვინ არის? ეს სანტა. არის. ვიცოდი რომ არ მიგვატოვებდა. კრის. ჯენ, გამარჯობა. მე მჯერა. არც ერთი წამით გვია. შობის სულისაც მჯერა. და შენიც. პირობას გაძლევ ამიერიდან ყოველ მომავალ წელს და გიმტკიცებ შობის ჯადოსნურობას, რადგან შენი დახმარებით შევძელი საკუთარ თავში ძალის აღმოჩენა. მე კი შენი. დედიკო, შეხედე, თოვს. ძალიან ცივა, ასე ხომ გავსივდები.